გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ საშის თამაშს სამწუხაროდ. ამ თამაში არის მოკლედ მე ვიქნები სტრიმერი და საშის თამაში არის მე მგონი საშიში მეზობელი ყავს, უნდა გავექცეთ რაღაცა მოკლედ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე და სახალისო იქნება. კარგეთ, გადმოვედით უკვე მაპზე, აი ესეთი რაღაც ოთახი გვაქვს. პირველი ღამე. აი, დროა ავდგეთ. გამორთოთ მალე რა. всё. შერი ვარ, ამბობს ჩემი პერსონაჟი. კაი, გამოვიდეთ ოთახიდან და ნახოთ რა ხდება აქ. კაი, აქ გასაგებია საბაზონო ბანკონი და ეს ჩიფსები უნდა ვჭამოთ. კაი, მოდი ჭამოთ. კაი, ჩიფსები ვჭამეთ, მეგობრებო. ეხლა გავიდეთ და რა უნდა გავაკეთოთ? ოთახი უნდა გავწმინდოთ. მართლა ისე ნახეთ რამდენი ნაგავია. აუ. ამის დალაგებას ახლა რამდენი ხანი მოუნდებით. მოდი გავაკეთოთ. თან რა ნელშება. კაი, დაგიბრუნდებით, როცა ყველაფერს დავალაგებ. კაი, მეგობრებო, უკვე ბოლო ნაგავს ვიღებ და აღებულია. კაი, ხა რა უნდა გავაკეთოთ? ნახოთ. უნდა გადავაგდო სადღაც ეს ნაგავი. რა თქმა უნდა, უნდა გადავაგდო რადგან. აგე იქ სადღაც არისო ახლა. Exit გასასვლელი. ეს არის აგე ნაგვის ოთახი, შევიდეთ და გადავაგდოთ. კაი, ნაგავი გადაგდებულია, დავბრუნდეთ ეხა სახლში. მოიცა, ეს რა არის, ვნახოთ, მაინტერესებს პადვალი და ეს რა არის? ეს კარად ალბათ რაღაცა. კაი, სტრიმისთვის უნდა მოემზადო ეხა და მჭირდება გავამზადო უკანა ფონი. უკან ხო გჭირდება მწვანე ფონი და გავამზადოთ. კაი, უკვე ვამზადებ და всё. ეს არის როგორც ვხდი ჩემი სტრიმინგის ადგილი. ჩავართოთ კომპიუტერი. ვიდეოსის ჩართვის ხმა იყო. კაი, ძლივს რო არ დავიწყო სტრიმინგი, ჯერჯერობით საშიში და უცნაური არაფერი არ ხდება. მარტო ხმები არის, მელოდია არის ცდი და ეს არ მომწონს. კაი, რა მნიშვნელობა აქვს დავიწყოთ სტრიმინგი, ჩავრთე. ყველას კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემ ლაივში ჩატ და ამბობს ჩემი პერსონაჟი. ვახ. ჩვენ როგორც იქნა ლაივში გავედით. ეს როგორც მივხვდი ჩატია, მოიცა რას წერენ? გამარჯობა. ეს რა იყო? რა შეიძლება იყოს ჩემი პერსონაჟი ამბობს? ეს უკვე საშიშია. კაი, უნდა შევამოწმოს რა არის. რაღაც ყუთია. მოდი ავიღოთ. კაი, ავიღე. ეს რა არის? არ მიჩანს ინვენტარში მარტო ეს და ეს საშიში მასკა მაქვს. კაი. და რა ვქნა ეხა? ყუთი უნდა დავდგა. დავდგათ ჰა. მოკლედ დავბრუნდი სტრიმზე, ამბობს ჩემი პერსონაჟი. როგორც ჩანს, ჩვენ რაღაც ყუთი ავიღეთ. მოდი გავხსნათ ის. მოდი. და ყუთში დევს ვაიმე. საშიში არის ეს. რა თოჯინა ნახე. როგორ ავიღო, არ მინდა რომ აქ იყოს რა. ნაგავში მინდა რომ გადავაგდო. ვახ. ესე რა არის ეს კამერა სად არის? ესე ავიდე და ესე ვახ. ესე რო ვარ. რა ხმა იყო? არ მინდა მეგობრებო რა, ეს საშიში რა არა თამაშები. კაი, გავედით, მოდი. ეს რო ჩანტობა. ესე იყო ჩატ? ესე იყო? ახ, გული გამისკდა. ბალკონზე შეიძლება იყოს, ა? ესე იგი არ იყო ეს ასე. არ მინდა ამის თამაში, ეს რა ჯანდაბა იყო. გამაჟრჟუალა იმინა. რა ჯანდაბა იყო, რა არის ეს? კაი, რა მნიშვნელობა აქვს, უნდა დავალაგო ხო, როგორც ჩანს. ხო. და რა ვქნა ეხა? ტუალეტში არ უნდა იყოს დასალაგებელი რაღაცები. კუხნაშიო, სამზარეულოში. აგი, ეს ავიღოთ და წავიდეთ დავალაგოთ. შემოვიდეთ და მე მაქვს ეხა დასალაგებელი რა. და ვალაგებ უკვე. всё, ყველაფერი დაალაგდა. შეგვიძლია გავაგრძელოთ სტრიმი, როგორც ჩანს და მერე რა მოხდება, ვნახოთ. მოდით დავბრუნდეთ. მერე უნდა დავიძინოთ. კაია. ძილი არ მაწყენდა. მოიცა. თავიდან შევიდე. მოიცა. თავიდან შევიდე. თოჯინა გაქრა მეგობრებო. თოჯინა გაქრა. როგორც ჩანს მართლა ვერ გამოვიძინებ კარგად. კაი, აქ რა სტრიმი? საშიშია, რაღაც თოჯინა, ვათ, საშიშია და აღმაკლეთ. ძალიან საშიში თამაშია რა. თოჯინა იყო აქ და სად გაქრა? კაი, უნდა დავასრულოთ სტრიმინგი. კაი, უკვე всё. ეხა რას უნდა გავაკეთოთ? ეხა სტრიმის ყველაზე საინტერესო რაღაცები უნდა დავდოთ. რა პრობლემა. კაი. და დაიდოს ეხა მალე დაიდოს და всё, დაიდო. კაი, უკვე დავდე და ეხა რა უნდა გავაკეთო? აი ეხა კომპიუტერი უნდა გავთიშო და დავიძინო, ხო? მეორე ღამე. გავიღვიძეთ მეგობრებო, შემდეგი დღე. როგორ გავთიშო ეს რა? რამხელა ხმა აქვს. დროა გავიღვიძოთ, გავაჩეროთ. მე ყოველთვის ეღეძებ შიერი. როგორც ჩანს, უნდა ვჭამოთ ისე ჩიფსი. ისე საუზმეზე ჩიფს რატო ვჭამ? რამე არ მაქვს მაცივარში, ვერ ვახებ. კაი, რა მნიშვნელობა აქვს ვჭამოთ. კაი, ჩიფსი ვჭამეთ. გავაკეთეთ ეხა და ჩართოთ კომპიუტერი. როგორც ჩანს, ისე გავსტრიმავთ. დროა გავსტრიმოთ ისე, ხო? ისე უნდა გავსტრიმოთ. იმედია კიდე რაღაც არ მოხდება დღეს, ჩემი პერსონაჟი ამბობს. კაი, დავიწყოთ. გავედით ლაივში. კეთილი იყო თქვენი მობრძანება ჩატ სტრიმზე, ვამბობს ჩემი პერსონაჟი. ვაუ, ნახე რამდენი რაღაცას წერენ. ნატა მეც მაგდენი გამოწერე მყავდეს მართლა. კაი. და რა მოხდება ეხა? ისევ კარზე, ისევ რაღაც ყუთი არის თუ რა არის? არა, ყუთი არ არის. რა არის ეხა? ეს რა არის ისე? ვერ არ ვიცი, ვერ ვაღებ. დავბრუნდე? ეს რა ჩანთობა იყო ეხა მეგობრებო? ვაიმე? მეზობელი პირდაპირ ჩვენმა გამოგვხედა, მოკლედ მეზობელი ჩვენი მოკლა უნდა უეჭველი. ტელეფონი რეკავს. არ მინდა. ავიღო, რა იქნება ნეტა. კაი, ავიღოთ და დედა არის უბრალოდ. გამარჯობა, როგორ ხარ, რას შვები? ნერვირობდი აქამდე რო არ დამინეკეო. დედა ამბობს ჩვენს. დედა, რატომ ირეკავ ეხა? სტრიმავ. გასტრიმზე ვარ. რატომ ირეკავ? ო, ბოდიში, მე უბრალოდ მინდოდა ყოფილიყავი დარწმუნებული რომ კარგად ხარ. კი, კარგად ხარ. ეხა კიდე გთხოვ. კაი, მოგვიანებით ვისაუბროთ. რაპოტია ისე. დედას ყოველთვის როცა შეგიძლია ესაუბრო. ყოველთვის უნდა ისაუბრო. თუ გინდა. რატო არ უნდა გინდოდეს დედასთან საუბრის? კაი, მოდი ახლა დავუბრუნდეთ. როგორც ისე რაღაც შტერობები ხდება ჩემთან. ვამბობ მე. კაი. ეს რა იყო? შუქი სადაა? შუქი სადაა? მაგარია. კიდევ რაღაც მოხდა. ისე. ძალიან მეშინია, რა უნდა ვქნა? ელექტროენერგია გაქვს რა? წავიდა. მე ვკითხულობ. ო არა. არა. იმ ელექტროენერგიის ისა ყუთი დაბლარიო პადოლში. სარდაფშიო. კაი, უცბად გავაკეთებ და სარდაფში უნდა, აგე, სარდაფში არის. სარდაფი ძალიან საშიში ადგილია რა, მოკლედ. არავინ არ დადის, სიმნე მოიცო ეს რაღაცამ დანას ჩაარჯვა. რატო? მაგრამ ვინ იქნებოდა, რა თქმა უნდა, ჩვენი მეზობელი, რომელსაც მოკლა უნდა ჩვენი უეჭველი. კაი, ყველაფერი ამუშავდა, მოდი დავკეტოთ და დავუბრუნდეთ სტრიმს. აი, უკვე შემოვედი სახლში და ეს რა არის? დაბრუნდა თოჯინა და აწერია I'm watching ინგლისურად, ანუ მე გიყურებ. ჩატ, რა გავაკეთო, მკითხულობ მე. აგე. ეს მე ვარ. ოხ. კაი, რა ვქნა ახლა? ძალიან უცნაური რაღაცა ნახეთ, თოჯინა, გიყურებ, აწერია. აი, ახლა მეზობელთან უნდა გავიდეთ და თუ მალე ვერ არ დავბრუნდები, პოლიციაში დარეკეთო, ვევნები ჩატს. კაი, გავიდეთ და მეშინი აქ შემსვლა. ოხ. და გული გამიშკრა, რა ხმა იყო? მაგრამ ძალიან საშიში ადგილი არის და მეშინია სიარული ვახეს რა. გასვლა იქ არ შეგვიძლია. ეს რა არის? მოკლედ უნდა შევისწავლოთ რა ეს. მეზობლის სახლი. კაი, აქ ესეთი საშინელი კედლები არის მოკლედ. აქ რაღაცა დამსხვრეულები არის. აქ ვაფშე ესე წინ გასასვლელია. სად იძინებს გაურკვეველია. ეს რა არის? შემთხვევით შემოჩნი, უბრალოდ ისე მივდიოდი და ეს არის. არაფერს არ მიკეთებს, ხო? აა, კი გამიკეთებს, უნდა გავიქცეთ. აქედან უნდა გავიქცეთ, როგორც მივხვდი. ვახ, სად ვარ? მოდის? არა, გაბაგულია. ვა! მოდის, აა! გავიქცეთ. ეს რა ჯანდაბა! გავიქცეთ, მალე, მოდის. ჯერ კიდე მოდის, მალე გავიქცეთ ამ საშინელი ადგილიდან. ჯერ კიდე მოდის. მალე. გავიქცე მე მგონი. უკან ვეღარ მივდივარ. ფიქრობ, რამოდენიმე ხნით ეს უსაფრთხო ადგილია, აქ ვერ გავიქცევი. მე მგონი ჯობია აქ დავიმალო, ჩემი პერსონაჟი ამბობს. ჩვენ შეგვიძლია ასევე გავიქცეთო, დავიმალო თუ გავიქცე. რა ვრჩიო? არ ვიცი. კაი, მოდი გავიქცევი. გავიქცეთ საშიშ უცნაურ მეზობელს. კაი, მეგობრებო, ამაზე დავასრულებ ვიდეოს. თუ მოგიწევთ ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ნახვამდის.